ნათია, რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც მეზობელი შემოიჭრება ჩემს საკუთარ მიწაზე და დაიკანონებს ამ მიწას? პასუხი საინტერესო კითხვაა, რადგანაც ისე როგორც სოფლად, ასევე ქალაქშიც დამდგარა ეს პრობლემა, მაგალითად, როდესაც კერძო საკუთრების დაკანონება ხდება ყოველგვარი ნორმების დაცვის გარეშე, ამ შემთხვევაში ძალიან ძნელია რომ არ დავიცვათ ჩვენი უფლებები. ეს რა თქმა უნდა საერთოდაც კანონის საფუძველზე ხომ მიწის ნაკვეთი გამოეყოფა თითოეულ მესაკუთრეს საკუთრების უფლების მოწმობის საფუძველზე. ანუ იმ საკუთრების უფლების მოწმობაში აუცილებლად აღნიშნული უნდა იყოს რა ტიპის მიწა აქვს მას საკუთრებაში, ეს სასოფლო-სამეურნეო, არასასოფლო-სამეურნეო, რა მოცულობის მიწის ნაკვეთია, ანუ ჰექტრობით არის, კვადრატული მეტრი აუცილებლად იქნება მითითებული. როდესაც საჯარო რეესტრის ინსტიტუტი სამართლებრივად მოწესრიგდა და ჩამოყალიბდა, ხო, ამ შემთხვევაში ყველა უძრავი ქონება რეგისტრირდება საჯარო რეესტრში. საჯარო რეესტრი აუცილებლად ითხოვს საკუთრების უფლების მოწმობასთან ერთად აზომვითი ნახაზის წარდგენას დისკით, ელექტრონული ფორმით, რომ მოხდეს შემდგომ უძრავი ქონების დარეგისტრირება. თუ მაგალითად ერთ-ერთმა მეზობელმა საკუთრების უფლების მოწმობაში მითითებული აქვს 1000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და აზომა 1500 კვადრატული მეტრი და მარეგისტრირებელმა ორგანომ საჯარო რეესტრმა დაარეგისტრირა 1500 კვადრატული მეტრი, ეს გულისხმობს იმას, რომ მეორე მეზობელს შეელახა უკვე უფლება და ანუ არასწორად გადაზომა წინა მესაკუთრემ, ვთქვათ, ეს მიწის ნაკვეთი. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის მესაკუთრე, რომლის მიწის ნაკვეთიც არასამართლებრივად მიითვისა მეორე მეზობელმა აზოვითი ნახაზის საფუძველზე, უფლებამოსილია, რომ მიმართოს სასამართლოს თავისი უფლებების დასაცავად. ამ კონკრეტულ შემთხვევაში საინტერესოა ალბათ ყველასთვის, ვინ შეიძლება იყოს მოპასუხე. მოპასუხედ ან ჩაითვლება ის მეზობელი, რომელმაც მიიტაცა და არასამართლებრივად დაიკანონა მისი მიწის ნაკვეთი. არ აქვს მნიშვნელობა რა ფართობის მიწა შეიძლება 10 კვადრატი და 5 კვადრატი მიზომა არასწორად, ხო? ამას პრაქტიკული მნიშვნელობა არ აქვს. აქ საუბარია იმაზე, რომ უფლებები შეილახა მესაკუთრის და შეიჭრა სხვის საკუთრებაში და ასევე მოპასუხედ ჩაერთვება მარეგისტრირებელი ორგანო, რომელიც არ იყო უფლებამოსილი და ვთქვათ, ვერ მოახსნა სწორი შეფასება. მას უნდა გაეზიარებინა რეგისტრაციის დროს საკუთრების უფლების მოწმობაში არსებული მიწის ნაკვეთის ფართობი და ასევე აზომვითი ნახაზში არსებული მითითებული ფართი და აქედან გამომდინარე თუ ცდომილებას ჰქონდა ადგილი, მაშინ ვალდებული იყო, რომ შემოწმება განეხორციელებინა. აი ეს პრობლემატური საკითხებია, რა თქმა უნდა. დიახ, გისმენთ. ალო. გამარჯობათ, გისმენთ. მე მაგასთან ერთად კითხვაა. ინტერნეტ პროვაიდერი ხშირად შეფერხებით მუშაობს და ითიშება ინტერნეტი. ამ შემთხვევაში ვის უნდა მივმართო და რა კონსულტაციას გამიწევთ ამ შემთხვევაში? მადლობა. ესე იგი, როგორც მოქალაქემ აღნიშნა, ინტერნეტის მიწოდება ხდება ხარვეზიანად ან არასრულფასოვნად, რომლის გამოც ის სათანადო დროს მაგალითად ვერ მოიხმარს ამ ინტერნეტს. რა თქმა უნდა, სახელშეკრულებო ურთიერთობა უნდა დამყარდეს ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ინტერნეტით სარგებლობ, ხო? არ აქვს მნიშვნელობა, რომელი კომპანია ახორციელებს ინტერნეტის მოწოდებას. იქ ხელშეკრულებაში უნდა გათვალისწინებული იქნეს ხარისხი, მის მიწოდების ხანგრძლივობა და ვადები. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუ მაგალითად მოქალაქეს ზეპირად აქვს დადებული ხელშეკრულება, ძალიან ძნელია იმის მტკიცება, რა ვადით იყო დადებული ეს ხელშეკრულება, რა ვადაში უნდა მიეწოდებინა და მე ვურჩევ ყველა მოქალაქეს, რომ მიმართოს იმ ინტერნეტის მომწოდებელ კომპანიას, რომელიც უშუალოდ ახორციელებს ინტერნეტის მოწოდებას და მოსთხოვოს ხელშეკრულების გაფორმება, რომ შემდგომ უფლებების დაცვა მოახდინოს სასამართლო წესით, იმიტომ რომ ზეპირი სახელშეკრულებო ურთიერთობა ის დროს მტკიცების ტვირთი დაზარალებულს ენჭება და აქედან გამომდინარე მხოლოდ მოწმეთა ჩვენება სასამართლო ვერ გაიზიარებს და ვერ დაიცავს მის უფლებებს. ყველა შემთხვევაში აუცილებელი და სავალდებულოა თუნდაც ერთჯერადად ერთთვიანი ურთიერთობა თუ
თუ მყარდება ინტერნეტის მომწოდებელ ორგანიზაციასთან, გაფორმოს ის მოკლევადიანი ხელშეკრულება, სადაც ყველა პირობა იქნება მითითებული. მე მაგალითად პრაქტიკაშიც მქონია და პირადად მქონია შეხება და აუცილებლად სახელშეკრულებო ურთიერთობაში ვარ, რომ შემდგომ მოვთხოვო იმ ზიანის ანაზღაურება. მე შეიძლება იმ კონკრეტულ შემთხვევაში, როცა ინტერნეტი არ მომეწოდა ხარისხიანად და ვთქვათ სრულფასოვნად, ძალიან მნიშვნელოვანი ზიანი მომადგა და ამ ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით სასამართლოს უნდა მივმართო და გაითვალისწინებს, ნამდვილად მინდა გითხრათ სასამართლო ამ პოზიციას, რომ ინტერნეტმა და ინტერნეტის მოწოდებამ მომაყენა მნიშვნელოვანი ზიანი და შემდგომ ზიანის ანაზღაურება დაეკისრება ინტერნეტის მომწოდებელ კომპანიას. Hörmətli tamaşaçılarımız, bayaq deməli mən zəng olana qədər hüquqşünasımızın danışdıqlarını sizə tərcümə edim. Deməli sual olundu ki, burada əgər iki qonşu arasında torpaq oğurlamaq məsələsi varsa, məsələn bir qonşu digərinin fərqi yoxdur, 5 metrmi, 10 metrmi ərazisini mənimsəyibsə, bu halda nə etməlidir qonşu zərər çəkən tərəf? Hüquqşünasımız bildirir ki, bunda ilk növbədə o məhkəməyə təqdim etməlidir. Torpağın deməli formasını, şəhərdədir bu torpaq yoxsa kənddədir, bunu müəyyənləşdirilməlidir. Sonra torpağın ölçüsünü müəyyənləşdirilməlidir ki, hektarlarladırmı yoxsa bir neçə sotdurmu torpaq. Və bundan sonra əmlak reyestrində deməli həmin bu torpağın ölçməlidirlər, təyyarə ilə onu ölçürlər, səhv etmirəmsə və bu ölçünü də fakt kimi gətirə bilərlər və bundan sonra məhkəmə həmin bu qonşunun, zərər çəkən qonşunun torpağının oğurlanıb oğurlanmamasını müəyyənləşdirə bilər və bundan sonra torpaq doğru bölünə bilər. Bayaq tamaşaçımızın sualına gəldikdə isə hörmətli tamaşaçılarımız internetin nasaz işlənməsi haqqında deməli tamaşaçımız sual verdi. Deyir ki, deməli müqavilə bağlamışam deyir rəsmi və internet nasaz işlər. Bu təqdirdə kimə müraciət etməliyəm, nə etməliyəm ki, internetim yaxşı işləsin? Hüquqşünasımız dedi ki, deməli internet əgər nasaz işləyirsə, deməli hansı tərəflə ki, hansı kampaniya ilə müqavilə bağlamışsınızsa internet çəkdirən zaman həmin müqaviləyə bağladığınız tərəflə də əlaqə yaratmalısınız. Onlara əgər razılaşma yoxdursa aranızda məhkəməyə müraciət etmək olar. Amma hüquqşünasımız bildirdi ki, çox zamanlar elə olur ki, şifahi olur bu iki tərəf arasında müqavilə. Buna görə də sənədlər olmadığına görə məhkəmə çətinlik çəkir. Deməli, həmin bunu məhkəmə də elə insanın öz zərər çəkən tərəfdə çətinlik çəkir təsdiqləməyi ki, onun internetini məhz həmin təşkilat, həmin deməli kampaniya veribdir və həmin kampaniyanın interneti nasaz işləyir. Və buna görə də əsas vacibdir ki, müqavilə olsun iki tərəf arasında. Bu halda daha tez, daha asan interneti keyfiyyətini düzəltmək mümkündür. ქალბატონი ნათია, მაყურებლის კითხვას დაუბრუნდები, როდესაც დოკუმენტი არსებობს და მაინც არ მიეწოდება ინტერნეტი, ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს? რომ ხელშეკრულება გაფორმებულია ინტერნეტის მომწოდებელ კომპანიასა და თქვათ მეორე მოქალაქეს შორის, ხო? ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა ჩაიხედოს ხელშეკრულების ყველა პუნქტი, გულდასმით წაიკითხოს და მას მხარეთა ვალდებულებები და უფლებები ყველა ხელშეკრულებაშია გათვალისწინებული. თუ ინტერნეტის მომწოდებელი ვალდებულია, რომ ყველა დღეს უწყვეტლივ მოაწოდოს სრული სიხშირით და არანაირი შეფერხება არ მიადგეს, რა თქმა უნდა, მოქალაქეს უფლება აქვს, რომ ჯერ მე მაინც ყველა შემთხვევაში თვითონ მოქალაქეს ურჩევ ადგილობრივად ურთიერთშეთანხმებებით მოაგვაროს ეს პრობლემა და თუნდაც ზიანის ანაზღაურება იმ კონკრეტულ შემთხვევაში, რა დღესაც ვერ მიიღო მან სათანადოდ და ვერ ისარგებლა ინტერნეტით, მოსთხოვოს მომწოდებელ კომპანიას, მაგრამ თუ წინააღმდეგობას გაუწევს და რეაგირებას სათანადოდ არ მოახდენს, აუცილებლად მიმართოს უფლებების დასაცავად სასამართლოში და ეს რა თქმა უნდა საჩელი შეტანის გზით უნდა განხორციელდეს, სადაც
მოპასუხე მხარე ჩაერთვება კომპანიის მომწოდებელი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში გასათვალისწინებელი იქნება, რომ მოსამართლეს წარუდგინოს მოქალაქემ ის ფაქტები დაუზუსტოს, ასევე წარუდგინოს მტკიცებულებები, რომ კონკრეტულ შემთხვევაში მას უნდა მიეღო სრულფასოვანი ინფორმაცია ინტერნეტის საშუალებით, ან გაეგზავნა მნიშვნელოვანი დოკუმენტები ინტერნეტის მეშვეობით, რადგან მესამე პირს მიადგა ზიანი და ვთქვათ შეფერხების გამო ვერ მიაწოდა მან სათანადო ინფორმაცია მესამე პირს, ეს ყველაფერი უნდა იქნეს თანმიმდევრულად ჩამოყალიბებული, ფაქტობრივი გარემოებები ზედმიწევნით დაზუსტებული და აუცილებლად სასამართლოს მიერ მოხდება რეაგირება. Bayaqdan biz internet haqqında söhbət aparırıq, hörmətli tamaşaçılarımız. Deməli, əgər iki tərəf arasında müqavilə varsa və internet yenə də amma nasaz işləyirsə, bütün sənədlər öz yerində normaldırsa, amma internet yenə də deməli pozuntularla nasaz işləyirsə, bu halda mütləq zərər çəkən tərəf, internetdən yaxşı istifadə edə bilməyən tərəf, ikisinin arasında, iki tərəf kompaniya və vətəndaş arasında olan müqavilənin bütün maddələrini gözdən keçirməlidir ki, orada məhz nələr yazılıb, nələrə qol çəkibdir. Və bundan sonra hüquqşünasımız məsləhət görür ki, vətəndaşımıza əvvəlcə kompaniyanın nümayəndələri ilə deməli vəziyyəti başa salsın və onlarla razılaşma əldə etsin, razılaşsınlar aralarında. Kompaniya tərəfindən deməli təmin olunsun vətəndaşın tələbi. Yox, əgər kompaniya buna deməli tabe olmursa və öz öhdəliklərini yerinə yetirmirsə, bu halda vətəndaş deməli əlindəki olan o müqavilə ilə birgə məhkəməyə müraciət etməlidir. Məhkəmə də həmin bu faktlar əlində olduğuna görə məhkəmənin deməli asan təsdiqləyə bilər və vətəndaşın xeyrinə məhkəmə sona çata bilər. ჩვენ საუბრობდით კერძო საკუთრების უფლების დარღვევაზე, ანუ სამეზობლო ურთიერთობაში კონკრეტულად, როდესაც მეზობელი უკანონოდ მიიტაცებს მეორე მეზობლის მიწის ნაკვეთს და მინდა აღვნიშნო პროცესუალურად რა ხარჯებთან ექნება საქმე იმ მეზობელს, რომლის უფლებებიც დაირღვა. ამ შემთხვევაში სამოქალაქო საპროცესო ნორმები გამოიყენება, თუ მოპასუხე მხარე ჩაერთვება ადმინისტრაციული ორგანო, საჯარო რეესტრი, მარეგისტრებელი ორგანო, რომელმაც არასათანადოდ, ანუ არ გაითვალისწინა კანონის დარღვევით მოახდინა იმ მეზობლის საკუთრების რეგისტრაცია, რომელმაც მიიტაცა მეორე მეზობლის მიწა, ამ შემთხვევაში ადმინისტრაციული სარჩელის შეტანის შემთხვევაში სახელმწიფო ბაჟის გადახდა ფიქსირებულად მოქალაქეს მოუწევს მხოლოდ და მხოლოდ 100 ლარი და არ მოხდება აქედან ქონების ღირებულების 3%-ის გაანგარიშება, იმიტომ რომ ჩვენ სამოქალაქო საპროცესო ნორმები გვეუბნება, რომ ადმინისტრაციული დავის შემთხვევაში პირდაპირ მოქალაქე ვალდებულია, რომ გადაიხადოს სახელმწიფო ბაჟი 100 lari. Hörmətli tamaşaçılarımız, biz bayaq deməli əmlak haqqında söhbət edirdik, indi onu davam edirik. Deməli özəl əmlak haqqında, daşınmaz əmlak haqqında danışırıq. Əgər bayaq da qeyd etdiyimiz kimi qonşular haqqında söhbət edirik və burada hüquqşünasımız deyir ki, deməli torpağı oğurlanan kəs əgər təsdiqləyib ki, məhkəmə yolundan ki, bağışlayın, məhkəməyə müraciət edən zaman deməli administrasiya qaydasında belədir ki, qanunda belədir ki, vətəndaş torpağının deməli cəminin 3%-ni deyil, qanunla qeyd olunan 100 larini ödəyəsi olur. Bu təqdirdə torpaq məsələsinə görə 100 lari əvvəlcədən deməli dövlətə ödəyir, bundan sonra məhkəməyə müraciət edir və deməli qonşu əgər oğurluqla əldə edibsə də o torpağı və qonşunun bu oğurluğuna deməli vətəndaş reyestrində imza atıbsa, bu təqdirdə cavabdeh tərəf ikinci qonşu deyil, məhz vətəndaş reyestri olur və buna görə də torpağın 1/3 deyil, məhz dövlət tərəfindən təyin olunan o 100 lari ödənir vətəndaşın, zərər çəkən vətəndaşın tərəfinə və bundan sonra məhkəmə onun xeyrinə həll olur və deməli dövlət onun deməli məhkəməyə ödədiyi məbləği geri qaytarır.